მოგესალმებით, მეგობრებო. მე ვარ ქეთევან ნასყიდაშვილი, SkyWay-ს ექსპერტი, სპიკერი, ტრენერი და მსხვილი ინვესტორი. მე 2018 წლიდან ხელმძღვანელობ SkyWay-ს საერთაშორისო სისტემას. მყავს საკმაოდ დიდი გუნდი და მოზიდული მაქვს მრავალრიცხოვანი ინვესტიცია. ვარ SkyWay-ს საქართველოს რეგიონალური საბჭოს წევრი და ჩემს მეგობრებთან ერთად ხარს ვუჭერ ამ პროექტის განვითარებას და დანერგვას საქართველოსა და მთელ მსოფლიოში. ამასთანავე ვარ ევროპის კოუჩთა ფედერაციისა და სტუდიო გალატას წევრი სტატუსით, დაიმონდი და სერტიფიცირებული კოუჩი. სამი მიმართულება მაქვს: კოუჩინგი ბიზნეს გარემოს მხარდასაჭერად, ბიზნეს კოუჩინგი და წარმატების კოუჩინგი. მოდელად ვეხმარები ადამიანებს პიროვნული და ბიზნესის სფეროს განვითარებაში. პროფესიით მე ვარ მშენებელი ინჟინერი და ჟურნალისტი. წლების განმავლობაში ვმუშაობდი მუნიციპალურ სტრუქტურებში წამყვან თანამდებობებზე. კურირებდი მშენებლობას, მრეწველობას, მასობრივი ინფორმაციის საშუალებებს, განათლებას, ჯანმრთელობის დაცვას. ვარ წარმატებული ქალი ფერმერი. უკვე 25 წელია ვეწევი სოფლის მეურნეობის ბიზნესს. მაქვს პრივატიზებული მიწისნაკვეთი და მომყავს მაცვლეული კულტურები. დღეს ჩვენ აქ ვისაუბრებთ SkyWay-ს ინოვაციურ ტექნოლოგიაზე. მას ასევე ვუწოდებთ ეკოლოგიურ ტექნოლოგიას, რადგან დღეს არსებულ ყველა სატრანსპორტო ტექნოლოგიას შორის მხოლოდ ესაა ეკოლოგიური. ინოვაციურობა, ეკოლოგიურობა, სისწრაფე, მაქსიმალური უსაფრთხოება და გამტარუნარიანობა. ამასთანავე კომფორტულობა, ლამაზი ვიზუალი, ნაკლები ადგილი დედამიწაზე, ყველა კლიმატურ ზონაში აშენების და ექსპლუატაციის შესაძლებლობა, ნაკლები დანახარჯები მშენებლობისას და ექსპლუატაციისას, 100-წლიანი გარანტია. აი ეს ძირითადი ღირსებები, რაც ახასიათებს კომპანია იუნესკოს ტექნოლოგიის სატრანსპორტო ტექნოლოგიას. თუმცა ეს ყველაფერი არაა ჯერ კიდევ. მრავალი მახასიათებელი და ღირსება შეიძლება აღნიშნო მისი მისამართით. დავიწყოთ გზადაგზა ყველაფერს გეტყვით. სანამ ჩვენ ტრანსპორტზე დაძრულებით დავიწყებ საუბარს, მანამდე მოკლედ მიმოვიხილოთ დღევანდელი პირველი დონის ტრანსპორტი. უმრავლესობას აქვს შიდაწვის ძრავა, მოიხმარს წიაღისეულ საწვას და ყველა მათგანს აქვს გამონაბოლქვი, მავნე გაზები და ქიმიური ელემენტები და ისინი სიმძიმის გამო მუდმივად რჩებიან დედამიწის ზედაპირზე 1 მეტრის, 1.5 მეტრის სიმაღლეზე და ასეთ გარემოში უხდებათ ყოფნა დიდ ქალაქებსა და მეგაპოლისებში მცხოვრებ ადამიანებს. ასეთივე პირობებში უწევთ ცხოვრება დანარჩენ ცოცხალ ბუნებას, მცენარეებს, ფრინველებს, ცხოველებს. დიდი დღითიდღე მატულობს და მატულობს ეს ტრანსპორტი. უფრო და უფრო ბინძურდება ეკოლოგია, გარემო, ატმოსფერო, ჰაერი. ადამიანის მხრიდან ასეთი უხეში ჩარევის გამო ბუნებას აღარ შესწევს უნარი თავად განწორდოს ეკოლოგიის და გარემოს. აი ეს მრავალრიცხოვანი პრობლემები: იწყება კლიმატის ცვლილება, იმატებს საშუალო ტემპერატურა, ძნება ყინულები, ოკეანის დონე იწევს მაღლა, წყლით იფარება ხმელეთის ფართობები, ხშირდება ბუნებრივი კატაკლიზმები, რაც გადმოიხატება ერთის მხრივ ხანგრძლივ წვიმებსა და წყალდიდობებში. აი ხედავთ, ხანგრძლივი და წვიმების და წყალდიდობების რა მდგომარეობაშია ტრანსპორტი, გზები. მეორეს მხრივ, გვალვასა და ნიადაგების გაუდაბნოებაში. ყველაზე ცუდი ისაა, რომ ეს პროცესები არის შეუქცევადი და თავისით არ დალაგდება და ნორმაში არ მოვა, თუ მსოფლიო მასშტაბით არ განხორციელდა ერთობლივი საჭირო ღონისძიებები. და როგორც ხედავთ, ეს ღონისძიებები არცაა საკმარისი, რადგან ვერ ვხედავთ მდგომარეობის გამოსწორებას. პირიქით და პირიქით კი ხდება. უფრო და უფრო რთულდება სიტუაციები და მდგომარეობა
გარემოსა და ეკოლოგიაში. ნახეთ, როგორია მარჯვენა მხარეს, ფლაიდის მარჯვენა მხარეს, ცოცხალი ბუნება ნაჩვენები, ხოლო მარცხენა მხარეს ხედავთ, როგორ არის გაუდაბნოებული ნიადაგი. ხეებსაც და მცენარეებსაც აღარ აქვს სასიცოცხლო პირობები. მარჯვნივ შედარებით უკეთესი მდგომარეობა. ჩემი საქმიანობიდან გამომდინარე, ამ ცვლილებებს, ამ ყველაფერს ჩემი პატარა რაიონის ბუნებასა და ნიადაგებზე ვაკვირდები. აი, როგორი ხდება გვალვის დროს ნიადაგი ჩემს რაიონში, დედოფლის წყაროში. ეს ჩემი გადაღებული ფოტოებია. არი ფიქროთ, რომ ისინი ინტერნეტში მოვიძიე. თუმცა მაქვს კლიმატის უფრო გლობალური ცვლილებების ამსახველი ფოტოებიც. შეშფოთებას იწვევს კატაკლიზმები. აი, ასეთი დიდი საცობები, დაღუპული მოსავალი, ხანძრები, წყალდიდობები და მეწყერი, ავარიული სიტუაციები. ნახეთ, ავარიული სიტუაციები, რომელსაც ჩვენც ხშირად ხვდებით გზებსა და მაგისტრალებზე, თუნდაც ქალაქის ქუჩებში მოძრაობის დროს. ასევე ადამიანთა მსხვერპლი. ეს არის აუდიტის დასკვნა. სულ ცოტა ხნის წინ, 2018 წელს არის ეს დასკვნა დადებული. ევროპის 40 ქვეყანას შორის საქართველოში პროცენტულად ყველაზე მეტი ავარია დასრულდა მსხვერპლით. რა თქმა უნდა, ეს მდგომარეობა შეშფოთებას იწვევს და დამაფიქრებელია. თუ მდგომარეობა არ გამოსწორდა, თუ არ გაჩნდა ალტერნატიული საშუალებები, პროგნოზით 2050 წლიდან მსოფლიოში ავტომობილების რაოდენობა გაორმაგდება. და რა იქნება ამ დროს? იქნება ორჯერ მეტი საცობი. რა თქმა უნდა, ტრანსპორტის გაორმაგებისას გაორმაგდება ასფალტირებული და მობეტონებული გზების და ესტაკადების სიგრძე. ორჯერ მეტი გამონაბოლქვი ქვი იქნება და ორჯერ ნაკლები ბუნებრივი მიწა და ბუნებრივი საშუალებები. ნახეთ, როდესაც აი ასეთ მდგომარეობაში მატულობს, იმატებს ტრანსპორტის რაოდენობა, თანდათანობით სულ უფრო და უფრო მეტი ზედაპირი მოკვდება დედამიწაზე. გაუარესდება ატმოსფეროს შემადგენელი აირების სტრუქტურა. მოიმატებს ნახშირორჟანგის სათბურის აირის შემცველობა და დედამიწაზე სათბურის ეფექტის გამო კიდევ გაიზრდება ტემპერატურა. რა არის სათბურის ეფექტი? შევხედოთ სლაიდს. მზისგან წამოსული სხივები და სითბო გაივლის ატმოსფეროს და მოხვდება დედამიწაზე. ატმოსფეროს მოვალეობა საჭირო სითბო შეინარჩუნოს დედამიწის ზედაპირზე, ხოლო ზედმეტი გატკორცნოს ისევ უკან კოსმოსში. მაგრამ როგორც თქვი, ნახშირორჟანგი არის ეგრეთ წოდებული სათბურის აირი და რადგან მისი რაოდენობა უკონტროლოდა ამომატებული შიდა წვის რავიანი ტრანსპორტის შედეგად და მით უფრო მოიმატებს ეს სათბურის აირი და ნახშირორჟანგის რაოდენობა, რაც უფრო მოიმატებს ტრანსპორტი და რაც უფრო მოიმატებს შიდა წვის რაოდენობისგან გამონაბოლქვი ქვი, მავნე გაზები და მეტალები, მით უფრო მოიმატებს ეს სათბურის აირი და აი ეს სათბურის აირი ეწინააღმდეგება ზედმეტი სითბოს, ზედმეტი სიცხის კოსმოსში გატყორცნას და დედამიწაზე აკავებს ისევ ამ სითბოს. და მეზევით ახსენე რა პრობლემები შეიძლება იყოს და წარმოიშვას ტემპერატურის მომატების დროს. დღეს მდგომარეობით დადასტურებულია, რომ ატმოსფეროს წყლის და ნიადაგის დაბინძურების 70% მოდის სატრანსპორტო საშუალებებიდან გამოფრქვეულ მავნე გაზებსა და მეტალებზე. მაინც რა უნდა დაუპირისპირდეს პირველი დონის ტრანსპორტს, რომ მოხდეს ადამიანისა და ცოცხალი ბუნების სასიცოცხლო პირობების გაუმჯობესება, ეკოლოგიის, ჰაერის, ატმოსფეროს გაწმენდა და კვლავწარმოება, ანუ განახლება. ნახოთ ასეთი სლაიდი. ეს სლაიდი
და ბატონ ანატოლი იუნესკოს ციტატა. SkyWay-ის სატრანსპორტო სისტემა არის ოპტიმალური, ეფექტური და უსაფრთხო. დღემდე ვერავინ შეძლო ისეთი ტრანსპორტის შექმნა, რომელიც ამ პრობლემებს გადაჭრიდა. სანამ ბატონმა ანატოლი იუნესკომ არ მოჩემოქთავაზა თავისი ახალი პროექტი, დიახ, აკადემიკოსმა, ინჟინერ-ტექნოლოგმა, კოსმოსურ სფეროში წლების განმავლობაში მომუშავე ბატონმა ანატოლი იუნესკომ შექმნა სრულიად ახალი ტიპის ეკოლოგიური ტრანსპორტი, რომელიც მიწის ზემოთ მაღალი სიმტკიცის მქონე რელსებზე გადაადგილდება. SkyWay-ს ელექტროძრავა ამ შემთხვევაში ხელს უწყობს ატმოსფეროს გასუფთავებას. როგორ უწყობს ხელს? ხომ საინტერესოა. SkyWay-ს ტრანსპორტს არ აქვს შიდაწვის ძრავა, როგორც დღევანდელ პირველი დონის ტრანსპორტს. მას აქვს აკუმულირებადი სისტემები და ისინი მზის ენერგიას გარდაქმნიან ელექტროენერგიას და აი ამ ენერგიის ხარჯზე გადაადგილება. შესაბამისად, უწოდებენ SkyWay-ს ტრანსპორტს, სატრანსპორტო ტექნოლოგიას ეკოლოგიურს, რადგან ის არაბინძურებს გარემოს და ატმოსფეროს. ნახოთ შემდეგი სლაიდი. რელსებში მოთავსებული სიმებიანი ბაგირების წყალობით SkyWay-ს ესტაკადა სამჯერ უფრო მტკიცეა, ვიდრე ხიდების სიმტკიცე. და ზუსტად ამ მტკიცე ესტაკადებზე მოძრაობა უფრო თანაბარი და უფრო უსაფრთხოა. ტექნოლოგიის ავტორი და გამომგონებელი ამ პროექტზე 40 წელზე მეტია, რაც მუშაობს და სრულყოფს მას. SkyWay-ის მშენებლობა თითქმის აღარაზიანებს დედამიწას და მის ლანდშაფტს, რადგან SkyWay-ის სატრანსპორტო ტექნოლოგიის გზის მშენებლობას ძალიან ცირი ადგილი სჭირდება მიწაზე. გარები, რომლის ჩანკერებაც ხდება მიწაში, განლაგებულია 200-400 მეტრის დაშორებით. გამოცვლილია, რომ 1 კილომეტრი SkyWay-ის გზის გაყვანაზე დედამიწის ზედაპირის ხელყოფა ხდება მხოლოდ დაახლოებით 100 კვადრატულ მეტრზე. მაშინ, როცა ვნახოთ ჩეულებრივი საავტომობილო მაგისტრალის 1 კილომეტრის მშენებლობისას, ზიანდება დედამიწის თითქმის 20,000 კვადრატული მეტრი, ანუ 200-ჯერ მეტი ფართობი, ვიდრე SkyWay-ის გზის მშენებლობისას. SkyWay-ის ტრანსპორტის საქმნების აგება და გზის გაყვანა შესაძლებელია ყველა კლიმატურ ზონაში, პლანეტის ნებისმიერ წერტილში. ცხელი უდაბნოებიდან, აი აქ მოცემულია ცხელი ზონა, უდაბნოების ზონა, მარადიული გაყინულობის პირობებშიც კი. აი აქ არის მარადიული გაყინულობა და შესაძლებელია ყველა კლიმატურ ზონაში აიგოს და იმოძრაოს SkyWay-ის ტრანსპორტმა. აი ეს თვისება კი კიდევ უფრო მოთხოვნად ხდის მას ყველა ქვეყნისთვის და ყველა რეგიონისთვის. ანატოლი იუნესკომ თავის მომხრეებთან ერთად 2014 წელს დააარსა კომპანია ლონდონში, ინგლისის იურისდიქციაში და SkyWay-ისთვის ამ დროიდან დაიწყო განვითარების და დანერგვის 10 წლის პერიოდი. როგორც სრულიად ახალ ტექნოლოგიას, მას ჭირდებოდა ტესტირებები, გამოცდები სხვადასხვა შესაძლო დატვირთვებზე, სერტიფიცირება და დამკვიდრება. ამისთვის გამოყენებული იქნა კრაუდფანდინგი, სახალხო დაფინანსება. ტექნოლოგიის განვითარების პერიოდი ბაზარზე გასვლამდე დაიყო 15 ეტაპად. განისაზღვრა თითოეულ ეტაპზე შესასრულებელი სამუშაოები და საჭირო ფინანსები. დღეს კრაუდფანდინგის შედეგად პროექტში ინვესტირება აქვს გაკეთებული 600,000-ზე მეტ ადამიანს. ყოველწლიურად ახალი პროექტების დემონსტრირება ხდება საცდელ ცენტრში ბელარუსში, პატარა ქალაქ მარინა გორკაში, სადაც ინვესტირების შედეგად მოზიდული თანხებით აშენდა და ფუნქციონირებს ეკოტექნოპარკი. დიდი მისია შეასრულა მარინა გორკას ეკოტექნოპარკმა. ამ პლატფორმაზე SkyWay-ის 10 სახეობის ტრანსპორტს ჩაუტარდა სერტიფიცირება და მნიშვნელოვნად გაუმჯობესდა და დაჩქარდა SkyWay-ის ტრანსპორტის პოპულარიზაცია და მისი განვითარება. ხოლო შემდგომ
ტექნოლოგიის პოპულარიზაციის და მსოფლიოსთვის მისი ჩვენება იკისრა არაბთა გაერთიანებულ ემირატებში, შარჟაში აგებულმა ინოვაციურმა ცენტრმა. SkyWay-ს ეს ინოვაციური ცენტრი იქცა ახლო აღმოსავლეთში ტექნოლოგიის განვითარების საწყისად. SkyWay-ს ტექნოლოგია 19 საერთაშორისო გამოფენაზე იყო წარმოდგენილი ბერლინიდან სინგაპურამდე. მე-20 გამოფენა იყო შარჟაში ჩატარებული ექსპო 2020 და ამ ექსპო 2020-მა უმნიშვნელოვანესი როლი შეასრულა SkyWay-ს ისტორიაში. დღეს პროექტის მიღწევებს განიხილავს სოფლიო მასმედია CNN-დან ტევე ტოკიოს ჩათვლით. ცოტა ხნის წინ გამოქვეყნდა ბატონ ანატოლი იონიცკისთან ჩატარებული ინტერვიუ, სადაც იგი საინტერესოდ საუბრობს პროექტის განვითარებისა და პოპულარიზაციის შესახებ. ის ამბობს, ჩვენ განვათავსეთ ჩვენი ტექნოლოგია და ჩვენი ტექნოლოგიის გამოფენა ექსპო 2020-ის ფარგლებში. აქ ჩვენ ამ მოკლე დროში გვესტუმრა 100 დელეგაციაზე მეტი. და მე ჩამოთვლის დელეგაციების შემადგენლობებს. აქედან გუბერნატორები, მერე, ქალაქის მერები და სახელმწიფო სტრუქტურების მაღალი რანგის შინოსნები დაახლოებით 1000 ადამიანი. მსხვილი ბიზნესის წარმომადგენლები 500-ზე მეტი. მსოფლიო დონის პოლიტიკოსები 50-ზე მეტი. ასევე ელჩები და დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლები კონსულების რანგში 40-ზე მეტი. მინისტრები 30 ადამიანი, მონარქის ოჯახის წევრები და თავად მეფეც მონარქიც. დიახ, მონარქიც სტუმრობდა SkyWay-ს ტექნოლოგიას ექსპო 2020-ზე. და ბატონი მა ანატოლი იონეცკი ინტერვიუს დროს ჩამოთვალა ქვეყნები, რომელთა დელეგაციებიც მონაწილეობდნენ ამ გამოფენაზე, ექსპო 2020-ზე. ესენია: თავად მასპინძლები, არაბთა გაერთიანებული საემიროები, საუდის არაბეთი, ამერიკის შეერთებული შტატები, კანადა, ბრაზილია, მექსიკა, შემდეგ გერმანია, თურქეთი, ეგვიპტე, ინდოეთი, პაკისტანი, ვიეტნამი, ერაყი, ყატარი, ყაზახეთი, ყირგიზეთი, რუანდა, მალაიზია, ინდონეზია. შემდეგი სლაიდი: ჩინეთი, ირანი, შვეიცარია, უკრაინა, ლიტვა, ლატვია, ჩეხეთი, რუმინეთი, ესტონეთი, ნიგერია, კოლუმბია, ხორვატია, ტუნისი, პერუ, ლესოტო, დომინიკას რესპუბლიკა და სხვა ქვეყნები, რომელთა რიცხვი 60 საჭარბებს. და წარმოგიდგენიათ, ერთ გამოფენას 60-ზე მეტი ქვეყნიდან ეწვია დელეგაციები და დაინტერესდა მსოფლიოს 60-ზე მეტი ქვეყანა SkyWay-ს ტრანსპორტით. უნდა გითხრათ, რომ ბატონი ანატოლი იონეცკი გარდა SkyWay-ს სატრანსპორტო ტექნოლოგიისა მუშაობს სხვა გლობალურ პროექტებზეც. ესენია: ეკოსახლების მშენებლობა, ნაყოფიერი გრუნტების შექმნა, გამოყენება, დანერგვა სოფლის მეურნეობაში, ხაზოვანი ქალაქების განლაგება. და აი ეს ყველაფერი ერთად, კომპლექსში, ეს იქნება ხაზოვან ქალაქებში გაერთიანებული. ეს ხაზოვანი, მე ახლა გაჩვენებ თითოეულ მათგანს. ხაზოვანი ქალაქები იქნება ახალი და მნიშვნელოვანი და გარდამტეხი სიტყვა მსოფლიოს ურბანულ განვითარებაში, რაც კიდევ უფრო მეტად შეუწყობს ხელს გარემოს და ეკოლოგიის გაჯანსაღებას მთელ მსოფლიოში. ნახეთ ეკოსახლების სლაიდი, სადაც ეკოგრუნტებია წარმოდგენილი და აქ ეკოლოგიურად სუფთა გარემოში არის მოყვანილი მცენარეები, კვების პროდუქტები და სახლების განაშენიანება. ეს არის ხაზოვანი ქალაქები, სადაც ყველაფერი არის ეკოლოგიური. თავად ტრანსპორტი, SkyWay-ს ტრანსპორტი,
მისი სადგურები ეკოლოგიურად სუფთა მასალისგან ააგებული. აქ არის ეკოლოგიურად განთავსებული ეკოსახლები და ეკოლოგიური გრუნტები. აქ იქნება ჯანსაღი ჰაერი, რადგან მოძრაობს ინოვაციური და ეკოლოგიური ტრანსპორტი, რომელსაც არ აქვს გამონაბოლქვი. არის ეკოლოგიური გრუნტები, ეკოსახლები, ეკოგრუნტებზე მოდის ეკოლოგიურად სუფთა კვების პროდუქტები, ხილი ბოსტნეული და ყველა ის, რაც აუცილებელია ადამიანისთვის. და ზოგადად აქ არის მოძრაობს შიდაძრავიანი ტრანსპორტი და ასეთი ხაზოვანი სიგრძივი ქალაქები, რომელიც მიყვება SkyWay-ს გზებს, იქნება მეტად ახალი სიტყვა ზუსტად ეკოლოგიის და გარემოს გაუმჯობესებისთვის და ადამიანისთვის ცოცხალი ბუნების განახლებისთვის, ატმოსფეროს ყავწარმოებისთვის, სუფთა ჰაერისთვის, ადამიანის ცხოვრების ჯანსაღი, ცხოვრების წესის დამკვიდრებისთვის. მეგობრებო, დღეს პროექტი მსოფლიო ბაზარზე გასასვლელად ემზადება. თქვენს ყველას, აბსოლუტურად ყველას შეგიძლიათ შეიტანოთ წვლილი ინოვაციურ, ეკოლოგიური, სწრაფი, ეფექტური, პერსპექტიული და უსაფრთხო ტრანსპორტის განვითარებაში. ამის შესაძლებლობა ჯერ კიდევ არის. ჩვენ ახლა ვიმყოფებით მე-14 ეტაპზე. მალე ეს ეტაპიც მიისწურება და მე-15 დამამთავრებელ ეტაპზე გადავალთ. რა თქმა უნდა, დისკონტიც შეიცვლება და კიდევ უფრო მოიმატოს თითოეული აქციის ფასი. სწორედ ამიტომ ახლა უფრო მომგებიანია SkyWay-ს ტექნოლოგიის პროექტში ინვესტირება, რადგან ერთი და იგივე თანხით მე-14 ეტაპზე გაცილებით მეტ აქციას შეიძლება ვიდრე მე-15 ეტაპზე და უფრო მომგებიანი იქნება თქვენი თანხების კაპიტალიზაცია. და რას მიიღებთ ტექნოლოგიის ბაზარზე გასვლის შემდეგ? გუშინ დღეს ხვალ რომ ვამბობ, სიმბოლურად ვამბობ. ანუ აქამდე ვინც იყიდა, დღეს და მომავალში ვინც იყიდის აქციებს, იმას აყურადღებოდ ვამბობ, რომ თქვენ ყველა იქნებით ტექნოლოგიის თანამფლობელები. ანუ მესაკუთრენით თქვენი აქციების წილით. ვიღაცამ იყიდა მაგალითად 50,000 აქცია, ვიღაცამ კი 10 მილიონი აქცია. რა თქმა უნდა, ტექნოლოგიის უფრო მეტს ფლობს ის, ვისაც 10 მილიონი აქცია აქვს, მაგრამ ეს ხომ უბრალო მათემატიკაა, მაგრამ როცა ტექნოლოგია დაამთავრებს თავის განვითარების მე-15 ეტაპს და უკვე ბაზარზე იქნება, თითოეული აქციის ღირებულება გახდება სულ მინიმუმი 1 ამერიკული დოლარის ღირებულების. და თუნდაც მცირე რაოდენობის აქციები გქონდეთ, მაინც იქნებით მოგებაში, რადგან დღეს ერთ აქციას ყიდულობთ 2-3-4 ცენტად და თუ კი ბაზარზე გასვლისას ის ეღირება 1 დოლარი, გადაამრავლეთ, რამდენად მოგებაში იქნებით თქვენ, თუ კი თქვენს მომავალ ეკონომიკურ და ფინანსურ საკითხებს დაუკავშირებთ SkyWay-ს სიმებიან ტექნოლოგიას. ამას გარდა, ბაზარზე გასვლის შემდეგ თითოეულ აქციაზე ყოველწლიურად დაგერიცხებათ დივიდენდები. შეგიძლიათ გაყიდოთ, იყიდოთ, გააჩუქოთ, მემკვიდრეობაში გადასცეთ, კერძო პროექტებში ჩადოთ, ან სულაც კრიპტოვალუტაზე გადაცვალოთ და მრავალნაირად მიიღოთ შემოსავლები. ერთი სიტყვით, იუნესკოს სტრინგ ტექნოლოგიის და SkyWay-ს იუნესკოს აქვს შესანიშნავი შემოთავაზებები დღეს და ღირს ამაზე დაფიქრება, ნამდვილად ღირს. პროექტის დეტალებში გაცნობა. ამას მოახერხებთ ძალიან მარტივად თუ კომპანიაში დარეგისტრირდებით. რეგისტრაცია არის უფასო. ვინც დარეგისტრირდება, მას არანაირი ვალდებულებები არ აქვს. მხოლოდ გაცნობის საშუალება ექნება აი ამ ტექნოლოგიის და შემდეგში თუ ექნება სურვილი ინვესტირების, თქვენი რეგისტრაციის შედეგად ნახავთ პირად კაბინეტებში სააქციო პაკეტებს, იურიდიულ დოკუმენტებს, ხშირად დასმულ საინტერესო კითხვებს და მათზე პასუხებს, ასევე თანხის დაბრუნების პოლიტიკას, კომპანიის გავლილ გზას და შესრულებულ სამუშაოებს და არსებიდან დღემდე. ყველაფერი ეს გამჭვირვალე და სანდოა.
მეგობრებო, ამით მე ძირითადი თემა დავამთავრე, რაც მინდოდა რომ მეთქვა თქვენთვის SkyWay-ს ტექნოლოგიის შესახებ. მინდა რომ დასვათ შეკითხვები, გადავედეთ შეკითხვებზე. თუ ვინმეს გაქვთ შეკითხვა, გთხოვთ დასვათ და შევეცდები მათზე ვუპასუხო მე. დიახ. გელოდებით მეგობრებო, შეგიძლიათ დასვათ შეკითხვა. აი არის შეკითხვა. არის შეკითხვა, როგორ ერთი წამით ნახო, როგორ შეიძლება გაკეთდეს ინვესტირება პაკეტის შეძენა, ხო? როგორ ხდება პაკეტის შეძენა? მეგობრებო, როგორც გითხარით, როდესაც ინვესტირება ხდება შემდეგნაირად. ონლაინ, თუ თქვენ დარეგისტრირდებით კომპანიაში, გაგიხსნებათ პირადი კაბინეტი. იქ როგორც გითხარით, ძალიან ბევრი მასალაა მოცემული, მათ შორის არის დეტალურად ჩამოთვლილი პაკეტები, თუ კი რა პაკეტები არის, ახლა რა სააქციო პაკეტები არის, ახლა დღის წესრიგში და რა შეიძლება იყიდოს და გაიფორმოს ადამიანმა. აქ ამ პაკეტებში არის $250-დან დაწყებილი სააქციო პაკეტები $150,000-ამდე. რა თქმა უნდა, იმის მიხედვით, ვის რა სურვილი აქვს, რა ვის რა თავისუფალი ფინანსები აქვს, ვის რა თანხების აკუმულირება შეუძლია აი ამ ტექნოლოგიაში, ამის მიხედვით შეარჩევთ თქვენ პაკეტს. შემდეგში არის პაკეტის გაფორმების საშუალება. თქვენ შეგიძლიათ პაკეტები შეიძინოთ, ერთიანი გადახდით და შეგიძლიათ შეიძინოთ პაკეტები განვადებით. განვადებით ხდება პაკეტების შეძენა 5 თვის განმავლობაში. ეს განვადება 5 თვიანია და ის თანხა რაც უნდა გადაიხადოთ, იყოფა 5-ზე და მეხუთეთ ნაწილს ხდით ყოველთვიურად. აი ამიტომ თქვენ შეგიძლიათ რეგისტრაციის შემდეგ შეარჩიოთ პაკეტი, პირველ რიგში აკეთებთ თქვენს ვერიფიკაციას, ანუ თქვენ პიროვნებას, თქვენ სახელი, გვარი, მისამართი, პირადი ნომერი და საპასპორტო და პირადობის მოწმობის მონაცემებით აკეთებთ ვერიფიკაციას SkyWay-ს პირად კაბინეტზე, კაბინეტის პირად კაბინეტზე. მე არჩევთ პაკეტს, იწყებთ გაფორმებას, შეგაქვთ ის რაოდენობის თანხა, რაც გინდათ რომ გადაიხადოთ, ნუ ერთიანად თუ გინდათ გადახდათ თქვენს კაბინეტში, არის საშუალება რომ შეიტანოთ ერთიანი გადახდის თანხა, თუ გენდომებად შეგიძლიათ შეიტანოთ ერთთვიანი, ერთი თვის, თუ კი განვადებით გენდომებად ერთი თვის თანხა შეგიძლიათ შეიტანოთ და შემდეგ არის ძალიან მარტივად მოწყობილი ყველაფერი. აკლიკებთ პაკეტის გაფორმებას, ყველაფერი ავტომატურადაა მოწყობილი. აქ ხდება პირველი გადახდისას ავტომატურად ხდება ხელშეკრულების გაფორმება, სადაც მოცემულია როგორც მყიდველის, როგორც თქვენი უფლებები და მოვალეობები, ასევე კომპანიის მთელი იურიდიული სქემა მუშაობს ამაში, იმდენად რამდენადაც დაცული იქნება თქვენი ყველანაირი უფლება. პირველივე გადახდის შედეგად თქვენ გიფორმდებათ, პირველი თვის გადახდის შედეგად თქვენ გიფორმდებათ უკვე განვადება და ის განვადება არის სრულიად უპროცენტო, მას არ სჭირდება თანხის არც ბანკიც და მტკიცება, ეს მხოლოდ შიდა განვადებაა და შიდა უპროცენტო განვადებაა. ანუ იმ თანხას იხდით განვადების შედეგად, რასაც გადაიხდით ერთჯერადი გადახდისას და ეს ყველაფერი კომფორტულია, რადგან თუ ადამიანებს
ნაწილ ადამიანებს შეუძლიათ რომ გადაიხადონ ერთჯერადი გადახდით, არიან ადამიანები, ვინც ხელფასის შედეგად უნდათ რომ შეიძინონ, ხელფასის აღების დროს უნდათ რომ დაფარონ განვადებით ეს თანხა და ეს ძალიან კომფორტულია იმ ადამიანებისთვის, ვისაც აი ასეთი სურვილი აქვს. აი ასე ხდება პაკეტის შეძენა, როდესაც პაკეტის გადახდას დაამთავრებთ, ეს იქნება ერთჯერადი გადახდით თუ განვადებით, თქვენ შეგიძლიათ მოითხოვოთ სერტიფიკატი. სერტიფიკატი მზადდება დაახლოებით ერთი თვის განმავლობაში, თქვენ მას გამოიწერთ და თქვენ საფოსტო, მითითებულ საფოსტო მისამართზე მოგივათ სერტიფიკატი, რომელიც იქნება დადასტურება თქვენი აი ამ აქციების ფლობის. ამავე დროს ეს სერტიფიკატი იქნება რეგისტრირებული რეესტრში და თქვენ სრულიად დაცული იქნებით და სრულიად კარგად და კანონიერების ფარგლებში გამოიყენებთ ამ თქვენს აქციებს შემდგომ, როცა კომპანია იქნება ბაზარზე და დაიწყებს დივიდენდების გაცემას. მე მოგახსენეთ ის გზები და საშუალებები, როგორც შეგიძლიათ გამოიყენოთ ეს აქციები. აქ ნახავ, ახლა არის კიდევ შემდეგი შეკითხვა. ეს ხომ არის პირამიდული სქემა? ეს ხომ არ არის პირამიდული სქემა? ძალიან კარგი შეკითხვა. ადამიანებს ხშირად ებადებათ, როდესაც ადამიანთან საუბრობთ, არა მარტო SkyWay-ს, ნებისმიერი საკითხის დროს ადამიანებს ებადებათ ხოლმე ხშირად ეს შეკითხვები. რატომ ებადებათ ეს შეკითხვები, მეგობრებო? იმიტომ რომ დღეს და არა მარტო დღეს, ბოლო წლების განმავლობაში ძალიან მომრავლდა, როგორც საქართველოში, ისევე მსოფლიოში, პირამიდული სქემები, რომლებიც ცდილობენ ადამიანებიდან ამოიღონ თანხები და მათ არანაირი არაფერი არ უბრუნდებათ ამ თანხების სანაცვლოდ. თუნდაც ბოლო მომენტში, ბოლო პერიოდში, აი გვაქვს ჩვენ ასეთი ცუდი მაგალითები, თუნდაც მე არ შევცდები თუ ვიტყვი, აი ერთჯერადი ვითომ კომპანიების სახით, ტესლა, ლიცი, ეცი, ალეგრო და ასეთი მსგავსი კომპანიები, ვითომ კომპანიები, რომლებიც ყოველდღიურად უმატებენ ადამიანებს თანხას რეგისტრაციის და მათში თანხის ჩადების შემთხვევაში. რაც მე თანხას ჩადებ, ყოველდღიურად მეტი თანხა გერიცხება. ეს ხომ აბსოლუტურად წარმოუდგენელია, რომ ასეთი დიდი თანხები, რომელსაც კვირდებიან ასეთი ვაი კომპანიები, როგორ შეიძლება ასეთი დიდი თანხები გადიოდეს? არა მარტო დღეს, არამედ წლების, 20 წლის წინაც კი არსებობდნენ ასეთი კომპანიები და ჩვენ გვაქვს ამისი მაგალითები მსოფლიოს მასშტაბით და სწორედ ამიტომ ადამიანები არიან შეშინებულები ნებისმიერი ნამდვილი კომპანიის მისამართითაც კი. ამიტომ ეს შეკითხვა რომ გაჩნდა და ეს შეკითხვა რომ დაიბადა, სრულიად ბუნებრივია, მაგრამ მე მინდა გითხრათ, რომ SkyWay-ს კომპანიის, SkyWay-ს კომიუნიტის ნიუნის კესტრექს ტექნოლოგიის შემთხვევაში არაფერი საშიში არ არის, იმიტომ რომ ეს არის რეალური კომპანია. ეს არ არის რაღაც ერთჯერადი საიტი, რომელიც მერე გაქრება და ჩადებული თანხებით, აქ აკუმულირებული თანხებით გაქრება. ეს არის მთელი წარმოება ინგლისის იურისდიქციაში, წარმოებული მთელი პროცესი ამდენი წლის განმავლობაში 2014 წლიდან, რეალური ტექნოლოგიური სადგურები, ინოვაციური ცენტრი, რეალური საწარმოები, სადაც ათასობით ადამიანი მუშაობს, რეალურად წარმოქმნილი პროდუქტი, მეგობრებო, რეალური 11 სახეობის SkyWay-ს ტრანსპორტი, რომელსაც შეგიძლიათ შეეხოთ, ნახოთ, შეეხოთ, დაჯდეთ მასში, ინგზავროთ. ეს ყველაფერი შესაძლებელია ეკოტექნოპარკში, ბელარუსში, მარინა გორკაში და ასევე არაბეთის გაერთიანებულ ემირატებში, შარშაში, სადაც სწორედ აი ამ მიზნით შეიქმნა ეს ეკოტექნოპარკები, ეს ტრანსპორტი, რომ ადამიანებს და მთელ მსოფლიოს ენახას თუ რა პროდუქტი ჰქონდა
ჩვენს კომპანიას და ვიზუალურად ენახათ და ვიზუალურად შეხედათ და შეხედოთნენ მისთვის. და რაც თავარია, ყველაზე მეტად იყო თავარი, რომ გაელოთ სერტიფიცირება, როგორც ახალი ტიპის ტრანსპორტს, ახლად გამოგნებულ ტრანსპორტს და მას ქონოდა უფლება დანერგილიყო ნებისმიერ ქვეყანაში. აი სწორედ აი ეს მიზეზები და აი ეს რაც მე ჩამოგითვალეთ, გვაძლევს იმის საშუალებას, რომ დავწმუნდეთ, რომ ეს არ არის პირამიდული სქემა. მე მესაც გეტყვით, თუ დარეგისტრირდებით და ალბათ უმრავლესობა არიან დარეგისტრირებული აი ამ კომპანიაში, გადასინჯავთ მის ახალი ამბების განყოფილებას, ნახავთ თუ რა დიდი სამშოებია ჩატარებული 2014 წლიდან დღემდე. მოზიდული თანხები სად წავიდა, აი ამ კრაუდფანდინგის შედეგად შემოსული თანხები რას მოხმარდა, ყველაფერი არის გამჭირვალეთ. ამ ხელა ახალი სახეობის ტრანსპორტი იქნება და მის დამკვიდრებას სჭირდება ზუსტად ასეთი სერიოზული მიზანსწრაფული და აი ასეთი მუდმივი მუშაობა, რასაც ავითარებს ჩვენი კომპანია იუნესკოს ტექნოლოგია და მისი მხარდამჭერი პლატფორმა SkyWay-ს კომიუნიტი. მეგობრებო, დარწმუნებით მინდა გითხრათ, რომ ეს კომპანია, ჩვენი კომპანია და ეს ტექნოლოგია არის აბსოლუტურად რეალური კომპანია და რეალური ტრანსპორტი, რომელიც ჩაანაცვლებს დღევანდელ პირველი დონის ტრანსპორტს გარკვეული რაოდენობით, რაღაც გარკვეული პერიოდის განმავლობაში. ეს პერიოდი არ ექნება გაწელილი დიდ დროზე, რადგან ძირითადად კომპანიამ და მისმა ტრანსპორტმა დაამთავრეს სერტიფიცირებები მხოლოდ ერთი სახეობის ტრანსპორტი. აი, რასაც ახლა დღეს აი ამ წუთას ხედავთ სლაიდზე, ეს არის 500 კმ/სთ-იანი სიჩქარის ტრანსპორტი. და შესაძლებელია შემდეგ უფრო მეტი სისწრაფეც განავითაროს დახვეწის და ტესტირებების შემდეგ, მხოლოდ აი ამ ტრანსპორტის სერტიფიცირებაა დარჩენილი და ამაზეც მუშაობს კომპანია. აბუდაბიშია დაგეგმილი, აბუდაბი არის ემირატების დედაქალაქი და მასში არის დაგეგმილი სწორედ აი ამ ტრანსპორტის გამოცდა და ტესტირება და სერტიფიცირება. და როდესაც აი ეს პროცესიც დამთავრდება სრულიად სამართლიანად ამ პერიოდისთვის უკვე ჩემი აზრით დაიხურება მე-15 ეტაპიც და კომპანია იქნება საერთაშორისო ფირშაზე. და ეს პროცესები, რაც მე წერან მოგახსენებთ, დაიწყება იმ პროცესების გავლა. რა თქმა უნდა, მოთხოვნადი გახდება უფრო SkyWay-ს ტექნოლოგია, რაც მეტი გზები, რაც მეტი ტრასები აშენდება, რაც მეტი ტვირთი გადაიტანება, რაც მეტი ადამიანი იმგზავრებს აი ამ რეალური ტრანსპორტით, მით მეტად იქნება გაუმჯობესებული ატმოსფერო, ეკოლოგია, მით მეტად გაიზრდება აი ამ ტრანსპორტის მოთხოვნადობა, გაიზრდება თითოეული აქციის ღირებულებაც, ის ბაზარზე გასვლისას თუ იქნება 1 დოლარი, შემდეგ რა თქმა უნდა უფრო გაიზრდება. და აი ასეთ დიდ და ასეთ მნიშვნელოვან და ასეთ რეალურ კომპანიაში ყოველთვის ასე ხდება, მეგობრებო. და დამერწმეთ იქნება ის დრო, როდესაც ჩვენ აი თუნდაც აი ამ დღეს აი ამ პრეზენტაციას გავიხსენებთ და ის ქალბატონო, ვინც დასვა კითხვა, ეს ხომ არ არის პირამიდული სქემა, ზუსტად დარწმუნდება ჩემი სიტყვების სიმართლეში, რომ ეს კომპანია არ არის პირამიდული სქემა, ის არის სრულიად რეალური ტექნოლოგია და მასზე მუშაობენ, სერიოზულად მუშაობენ ადამიანები. პირველ რიგში ბატონი ალანტოლი იუნიცკი, მისი კომპანიის პრეზიდენტი და მისი სახე, მისი პირველი პირი, ტექნოლოგიის გამომგონებელი და შემქმნელი და მასთან ერთად მუშაობენ დამხმარე ადამიანები მისთვის, მართლობითი საბჭოს წევრები და თითოეული ინვესტორი, ვინც
მხარს უჭერს აი ამ სატრანსპორტო ტექნოლოგიის განვითარებას. და ასეთი ადამიანები არიან, მხარდამჭერები, ინვესტორები არიან სოფლიოს 200 ქვეყანაში და მათი რიცხვი თანდათანობით იზრდება. აი ასეთი გლობალური სახე აქვს SkyWay-ს ტრანსპორტს, მის ტექნოლოგიას, მის კომპანიას. და როგორ შეიძლება, რომ ეს იყოს პირამიდული სქემა, ნაბიჯ-ნაბიჯ ხდება დეტალურად, ნაბიჯ-ნაბიჯ ხდება აი ამ ტრანსპორტის და აი ამ ტექნოლოგიის განვითარება და ეს არის სრულიად რეალური, სრულიად დამაჯერებელი, სრულიად გამჭვირვალე ტექნოლოგია და ის იქნება ჩვენთვის ორმაგად, აი ეს კომპანია და ეს ტრანსპორტი ჩვენთვის ორმაგად იქნება და არის მიმსითველი და სასარგებლო, რადგან პირველ რიგში ყველაზე მთავარს მივიღებთ ჩვენი პლანეტის გაჯანსაღებას, ეკოლოგიის და ჰაერის გასუფთავებას. ჩვენთვის საჭირო და საიმედო პირობების შექმნა ცხოვრებისთვის და უთიერთ მოქმედებისთვის, უთიერთ თანაცხოვრებისთვის და მეორე რაც თავარია, მეორე სახეობა, რომ მისგან იღებთ ჩვენ სიკეთეს, ეს იქნება ფინანსური შემოსავლები, დივიდენდები, მსოფლიო ბაზარზე გასვლისას და აი ამ აქციების გონივრულად და ეკონომიურად და ეკოლოგიურად გამოყენებისას. კიდევ ხომ არ არის მეგობრებო შეკითხები? თუ ჩემი ეს ნათქვამი გასაგები იყო, თუ რაიმე დაგაკლდათ, დამეწერეთ კიდევ შეკითხვა და მე ვუპასუხებ მას. დღევანდელი მუშაობა, ჩემი მუშაობა იყო ძალიან პროდუქტიული. მე შევეცადე სრულიად ახლებური პრეზენტაცია წარმომედგინა, განახლებული 80-მდე 95%-ით განახლებული სლაიდებით. შეკითხვებიც ძალიან საინტერესო იყო. ფიქრობ, პასუხებიც ამამწურავი იყო ამ შეკითხვებზე. თუ მეტი შეკითხვა არ არის, მეგობრებო, დაგემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე. კარგად ძანდებოდეთ. ნახვამდის.